ძალიან საინტერესო ამბებით და სტუმრებით უნდა დავასრულოთ. ქრისტინე კაპანაძეა ჩვენთან მსახიობი სტუმრად და არა მხოლოდ გაგვაცანი ქრისტინე ჩვენი სხვა სტუმრები, მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობას გქნით მოწვევისთვის. ნამასტე. ჩვენ ვართ ინდური კულტურის ცენტრი განგა. გიცნობთ. მე ვარ ქრისტინე კაპანაძე, ინდური კულტურის ცენტრი განგას სოლისტი და ქორეოგრაფი. ე ბატონო, ჩვენ ძალიან სასიამოვნოა და თქვენი სახლი. გამარჯობა, მე ვარ ანუკი გოზიტაშვილი. I'm Pavitran. თქვენი სტუდიის შესახებ, აი, საიდან მოდის ისტორია, როგორ ჩვენ გარკვეულწილად რაღაც ემის დასაწყისიც რაღაც ვარიანტში ინდური თემები გვქონდა სიცილიის თერაპიასთან დაკავშირებით და ეხლა დავასრულებთ კარგი ამბებით. ქრისტინა, მოგვიყევი შენი სტუდიის შესახებ. ყოფილა ჩვენთან სტუმრად ქრისტინა არაერთხელ და ამიტომ კიდე გავახსენოთ ჩვენს მაყურებელს. როგორც უკვე იცით, ბავშვობიდან ძალიან დაინტერესებული ვარ ინდური კულტურით, ტრადიციით. იმდენად მიყვარდა და იმდენად დიდი იყო ჩემი სიყვარული და მოწონება ინდოეთის მიმართ, რომ გადავწყვიტე შემექმნა ჩემი სტუდია. დღეს გვაქვს ინდური კულტურის ცენტრი განგა, ანუ ბოლივუდური ცეკვების სტუდია. განგა რას ნიშნავს? განგა წმინდა წყალს. აი. რომელიც ანუ ჩვენი სტუდია აერთიანებს როგორც კლასიკურ მიმართულებას, ასევე ბოლივუდურ ცეკვებს. და მინდა აღვნიშნო, რომ ბოლივუდური ცეკვა არ არის უბრალოდ ცეკვა. ბოლივუდური ცეკვის საშუალებით იღებთ ძალიან კარგ განწყობას, პოზიტივს, იმუხტებით ძალიან კარგი ვიბრაციებით და თან ხელს უწყობს კორექციას. კი ბატონო, ძალიან საინტერესო და ინდური ენით თუ ფლობთ? ვიცი ინდური ენა, თუმცა სასაუბროდ ჯერჯერობით ცოტა შეგიძლია რამე, რომ აი გვითხრა, აი მაგალითად დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, უფრო მეტად აქტუალური არის ნამასტე. ეს არის ნუ ნამასტე გასაგებია. ნამასტე ეს ხო. ანალოგიური, დიახ. აჰა, კი ბატონო, და მინდა დავამატო, რომ ჩვენ ასევე გვაქვს ინდური სამოსის ბრენდი, რომელიც პირველი არის საქართველოში, ეს არის Ganga Fashion House-ი. ძალიან ხშირად გვაქვს fashion week-ები, სულ ახლახანს გვქონდა და ვაჩვენეთ ახალი კოლექცია და ასევე სულ მალე გვექნება კიდევ ახალი კოლექციის ჩვენება. და მინდა აქვე ვთქვა, რომ შემოთავაზება გვაქვს ინდოეთიდან და აი ამ სიახლეზეც აქტიურად ვმუშაობთ და ძალიან მალე ჩვენს მაყურებელსაც გავაგებინებთ აი ამ სიახლის შესახებ. კი ბატონო, მე და აი მინდა აღვნიშნო, რომ ახლა კადრში მაყურებელი ხედავს ჩვენს ვიდეოს. ეს არის ვიდეო, რომელიც ძალიან გავარდა და ძალიან პოპულარული გახდა სულ რამდენიმე დღეში. სოციალურ ქსელში, კი ბატონო, სოციალური ქსელი დაიპყრო ნამდვილად და ერთ-ერთი მოცეკვავე სწორედ აი, რავი, აქ არის. კი ბატონო, მე მაინტერესებს რამდენი ხართ, ასე რომ ვთქვა და რამდენად დიდია დაინტერესება ამ დაინტერესება არის ძალიან დიდი, როგორც მოზარდებისგან, პატარებისგან და ასევე დიდებისგანაც, იმიტომ რომ ვასწავლით, როგორც უკვე ვთქვი, კლასიკურ და ბოლივუდურ ცეკვებს. ყავს ქართველებიც და მყვანენ ინდოელებიც. კი ბატონო. თქვენ გვითხარით, როგორ მოხდა თქვენი დაინტერესება ამ კუთხით და ნუ ქრისტინამ თქვა, რომ ბავშვობიდან მიყვარს ეს კულტურა და ასე შემდეგ. თქვენ როგორ ჩაებით ამ მარაქაში, ესე იგი? პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. მიხარია რომ დღეს თქვენი სტუმარი ვარ. მე ვარ ანუკი გუზიტაშვილი, მოდელი, განგას მოცეკვავე და ინფლუენსერი. ჩემი ზოგადად ინდოეთისადმი და ზოგადად აზიისადმი ინტერესი ჯერ კიდევ ღრმა ბავშვობიდან წამოვიდა. ძალიან ვიყავი დაინტერესებული ინდური ცეკვებით. რაც შეეხება უშუალოდ ქრისტინეს, ქრისტინე გავიცანი ჯერ კიდევ ორი-სამი წლის წინ განგა Fashion House-ის გადაღებაზე, სადაც ულამაზესი კაბები ქონდა ფერად-ფერადი წარმოდგენილი. ამ დღეს ვიყავი მე მოდელის ამპლუაში. და სწორედ ამ დღეს გავიგე, რომ ქრისტინეს ქონდა ასევე შექმნილი ბოლივუდური ცეკვის სტუდია და ძალიან დავინტერესდი და გადავწყვიტე მის სტუდიაში გაწევრიანება. კი ბატონო, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ მეც ახალგაზრდობაში, ასე ვთქვათ, ვცეკვავდი, ვიცი რომ ცეკვა ინდურს ნანა? არა, არა, ინდურს არა, უბრალოდ, არა, უბრალოდ მე ვიცი თორე შენ რო არაჩვეულებრივად ცეკვავ, ეს ყველა მიცის მთელმა საქართველომ. ინდური რამდენადაც ვიცი, ძალიან რთული ცეკვა, ხო? კი, იმიტომ რომ ყველა მოძრაობა რაღაცას აღნიშნავს და განსაკუთრებით რთული არის კლასიკური მიმდინარეობა. აი, რა დროში შეიძლება, აი მაგალითად, რომ ისწავლო ან ვფიქრობ, რომ ეს მაინც ინდივიდუალური არის, თუმცა კლასიკურ მიმართულებას ბევრად მეტი დრო სჭირდება, ვიდრე ბოლივუდურს. გამოცდილებიდან. კი ბატონო. კი ბატონო, ჩვენი მეგობარი თუ დაგველაპარაკება, თუ ძალიან საინტერესო რამდენი ხანია ჩვენთან ცხოვრობ და როგორ მოხდა თქვენი გაცნობა? და მეგობრობა. Hi, myself Pavitran. I'm a student and a dancer. And I met Christine through a concert, and we have been dancing together for a while now. And I'm so happy to be dancing with her and to be part of the Ganga Fashion House. And I hope I dance with her a lot. ანუ ბედნიერი ვარ, გასაგებია ხო, ნუ სტუდენტია ის ჩვენთან და კი ბატონო. და სად სწავლობთ? Medicina. კი ბატონო, ძალიან კარგი, ჩვენ გადაცემის ბოლო გვაქვს უკვე და ყველა ელოდება დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებელი აუცილებლად უნდა ცეკვას და ამიტომ გთხოვოთ და მე მგონია რომ არასრული შემადგენლობა ხართ დღეს, მაგრამ ნუ უნდა გთხოვოთ რომ კი ბატონო. შევასრულოთ ინდურ ბოლივუდური ცეკვა, როგორც.